ერთდროული სტუმარი ჩემთვის პირადად და ჩვენი ჟურნალისტვის, საქველმოქმედო ფონდი შირაქი, ქალბატონი ნატალია შირაქი, რომელიც მუდმივად დგას ჩვენი და ჩვენი წამოსწრების გვერდით ეს თქვენ და დარბაზში იმყოფება გიორგი ქენქაძე, რომელსაც აი ესე სიურპრიზად ვინახავთ და ველოდებით ცოტ-ცოტა რომ წავლენ ჩვენი მაყურებლები, რომ ჩაწერა იყოს ძალიან კარგი, იმ ბიჭსაც აუცილებლად გაგაცნობთ, რომელი ბიჭისთვისაც თქვენმა ფონდმა ჟურნალები და ზემო ქენდანში გაგზავნა. ნატალია, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ თითქმის ყველა წამოწყების დროს მე ესე ცნობილი მოთხოვარი ვარ თბილისში, როდესაც რაღაცა პროექტი ძალიან მინდა გავაკეთო, პირველი თუ იმას ვუკავშირდები, ვუკავშირდები ხოლმე მეგობრებს და მადლობა იმისთვის, რომ თქვენ ხართ. ქალბატონ ნატალიას ეჩქარება და ამიტომ ყველაფერს დანარჩენს თქვენ უკვე სატელევიზიო ვერსიაში ნახავთ.